დედა არა, ძველად დედა ხმალს აძლევდა შვილს, წადი საქართველოსთან იმე, ახლა რას აკეთებს? მე ერთი შვილი ვარ დედაჩემ, მე აგერ ვარ. რამდენი ხანია რო ბრძოლობ? აგერ თქვა, პირველი ატაკა, მეორე ატაკა, პირველი შევდივარ. არაფერ ვიბრძვი ჩემ ხალხისთვის. ისე უნდა ვიყოს, ყველა ქართველი ხალხი ქართველად უნდა გამოვიდე. აი ეხლა როგორ ფიქრობთ, გაუძლებთ ამ დაწოლას, რაც მოწინააღმდეგე მხრიდან არის თუ როგორ არის ეხლა მდგომარეობა, როგორ გონიათ? მე ასე მგონია, თუ ვაჟკაცურად ვიქენებ, ხო? ვაჟკაცურად ერთმანეთს თუ ამოვ, ხო? მე საერთოდ ისინიც უნდა ვიფიქროთ ჩვენ. ისე არ უნდა ერუნდა, აი რუსულად რო ვთქვათ, ეტე პრატივნიკი ეტა ნე, ჩვენ იმაზე უნდა ვთქვათ, რომ მაგი ძლიერია, ჩვენ უფრო უნდა გავძლიერდეთ მაშინ. მაშინ ვართ ჩვენ ვაჟკაცები. თუ ჩვენ ფეხებზე თუ დავიკიდეთ მაგენი, ვერაფერს ვერ მივიგებთ. ჩვენ ყოველთვის დაჟე სადღერძილო უნდა ვიყო პრატივნიკის. სადღერძილო გაუმარჯოს მაგ. თუ გახსოვთ, ძველთა ძველი ასე მოდის, ხო და ვიომოთ ასეა. ის წინააღმდეგ ჩვენ მოწინააღმდეგე უნდა ვიცოდეთ რა არის და ვინ არის. ჩვენ გვებრძვის მარტო აფხაზი კი არა. ჩვენ გვებრძვის სხვა მესამე. იმ მესამეს უნდა მოუაროთ. თუ ვაჟკაცურად ვიქენით ჩვენ იმასაც მოუვლით.